25 წლის წინ აგვისტოში აფხაზეთის ომი დაიწყო, 25 წლის შემდეგ საქართველოსი პუტინის სურათის ფონზე რუსული სამხედრო ბაზების დაკანონებას და რუსულ პენსიებს გვპირდებიან 2016-ის საპარლამენტო არჩევნების წინ. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღის ამბებს ორზე. მოგესალმებით, საქართველო ქვეყანა, რომელსაც სწორედ რუსული ჯარები ბომბავდნენ, ქვეყანა, რომლის ოკუპაციაც სწორედ რუსულმა ჯარებმა მოახდინეს, ჯერ სამაჩაბლოში, მერე აფხაზეთში და სულ ახლახანს 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომში. ალბათ ამ 25 წლის წინ, ან იმავე 2008-ში, წარმოუდგენელი იყო რუსული ბაზების დაკანონებაზე ხმამაღალი საუბარი საქართველოში, რომლის უამრავი მოქალაქე შეეწია ჯერ მე-20 და მერე 21 საუკუნეში სწორედ რუსულ ოკუპაციას. თუმცა აფხაზეთში ომის დაწყებიდან ზუსტად 25 წლის შემდეგ ანტიკონსტიტუციური პოლიტიკური განცხადებების მიუხედავად ვლადიმერ ბედუკაძემ და თემურ ხაჩიშვილმა პოლიტიკური პარტია ისე შექმნეს, რომ ოფიციალური უწყებებიდან ხელი არავის შეუშლია და არავის გახსენებია, რომ საქართველოს კონსტიტუციით დაუშვებელია ისეთი პოლიტიკური გაერთიანების შექმნა, რომლის მიზანიც ქვეყნის დამოუკიდებლობის ხელყოფა, რას აკეთებენ შესაბამისი სტრუქტურები ქვეყანაში და რატომ გადაწყდა მთელი ეს ამბავი მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელმაც ბედუკაძე ხაჩიშვილის ცენტრისტების საარჩევნო რეკლამა დაატრიალა. რუსული პენსია ყველა პენსიონერს 400 ლარი. ივიღებთ ორმაგი მოქალაქეობის კანონს. დავაკანონებთ რუსულ სამხედრო ბაზას. დავაკანონებთ რუსულ სამხედრო ბაზას. დავაკანონებთ რუსულ სამხედრო ბაზას. ჩვენ დავიცავთ საქართველოს. სანამ საზოგადოებრივი მაუწყებელი გაუშვებდა ამ რეკლამას დიდი ხნის განმავლობაში, იგივეს ამბობდნენ ბედუკაძე და ხაჩიშვილი პირდაპირ ეთერში. თუმცა საქართველოს კონსტიტუციის ხელყოფა და რუსული პენსიის ბაზებისა და პუტინის ანტისახელმწიფოებრიობა ქვეყანაში შესაბამის სტრუქტურებს, ვისაც სწორედ კონსტიტუცია ავალდებულებდა მსგავსი პარტიის არდაშვებას ქვეყანაში, რატომღაც არ გახსენებიათ ან არ შეუმჩნევიათ ეს ამბავი. ჩვენ ხშირად მოგვისმენია საყვედური მედიის მიმართ, თუ რატომ მოყვავდა ეს ადამიანები ეთერში. გვაბრალებდნენ, რომ რეიტინგის გამო ვაკეთებ დით ამას. არადა ვფიქრობ, სწორედ ამიტომ უნდა გამოვიყვანოთ ისინი პირდაპირ ეთერში, რომ თუ მათ ძინავთ ვინც მსგავსი გეგმების განხორციელება არ უნდა დაუშვას ქვეყანაში, მედიამ მაინც უნდა გამოაღვიძოს, აიძულოს და მოასმეინოს, როგორ აქტიურდებიან და როგორ იწყებენ რუსულ ინტერესებზე ღიად საუბარს. ალბათ ჟურნალისტების პრობლემა არაა, თუ დროული რეაგირება არ ეძლევა შესაბამისი სტრუქტურების მხრიდან მსგავს პოლიტიკურ განაცხადს. პირდაპირ ეთერი არის სწორედ საუკეთესო ილუსტრაცია პოლიტიკური გეგმებისთვის. ოცნების გუნდი გამოდის ინიციატივით აიკრძალოს ცენტრისტების პარტია, იგივე სიტყვას ოპოზიციაც, არასამთავრობოები, მოქალაქეები. მოგესალმები, რუსული ჯარის დაკანონება რუსულ პენსიას შეპირებულო ჩემო ერო. დილა მშვიდობის გამო მურუსიძევებულო სასამართლო, ეს საქართველოს კონსტიტუცია მგონი ჯერ არ გაუუქმებიათ. მუხლი 26, მუხლის მესამე პუნქტი დაუშვებელია ისეთი პოლიტიკური გაერთიანების შექმნა და საქმიანობა, რომლის მიზანია საქართველოს კონსტიტუციური წყობილების დამხობა ან ძალადობით შეცვლა, ქვეყნის დამოუკიდებლობის ხელყოფა, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა, ან რომელიც ეწევა ომის და ძალადობის პროპაგანდას. თუ ვერ მიხვდებით, მომწერეთ და აგიხსნით ეს განცხადება. ფეისბუქზე თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა და რესპუბლიკელების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშელმა გააკეთა, რატომ გახდა დასაშვები ქვეყანაში კრემსა და პუტინზე, ან რუსულ ბაზებზე ღიად საუბარი. ხიდაშელი ამას რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში აგიხსნის, თავად ბედუკაძე კი აცხადებს, რომ მას არ აინტერესებს სხვების აზრი და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და პატრიარქის სიტყვას უწევს ანგარიშს. მინდა გავავრცელო რესპუბლიკური პარტია, მინდა გავავრცელო სხვა პარტიები. ცეცხლს ეთამაშებით ბატონებს, ცეცხლს ეთამაშებით და თქვენ ხართ სამშობლოს მოღალატები, თქვენ ხართ სამშობლოს მტრები. სულ ყველა. ამიტომ ერთადერთი ადამიანი ვის შეხედულებასაც, ვის პოზიციასაც მე გავიზიარებ, ეს იქნება ბიძინა ივანიშვილი. ერთადერთი ადამიანი ვისაც მე დავეკითხებია, ეს იქნება საქართველოს უწმინდესი და უნეტარესი პატრიარქი ილია მეორე. დანარჩენებს ჩვენთვის პირადად არ არაობები ხართ ჩარეცხილი სააკაშვილის ხელისუფლების მიერ.
მაშასე რესპუბლიკელების ლიდერის პასუხს რამდენიმე წუთში სტუდიაში მოვისმენთ, როგორც უკვე თქვით, ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი რესპუბლიკელების ლიდერი და სულ ახლახანს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელია, ასევე დებატები ცენტრისტების ლიდერი თემურ ხაჩიშვილი, სამართლიანი არჩევნები და ნინო ლომჯარია და ბლოკი ვაშაძე ჯაფარიძე ახალი არჩევანის ერთ-ერთი ლიდერი მანანა ნაჭყებია. თუმცა მანამდე შეკითხვას დაუსვამ თავად ვლადიმერ ბედუკაძეს, იცი თუ არა ბატონო ლადო, რომ ანტიკონსტიტუციურია ის დაპირებები და მოწოდებები, რომელსაც თქვენ აკეთებ, და იცი თუ არა, რომ საქართველოს კონსტიტუციის 26-ე მუხლის მესამე პუნქტი დაუშვებელია ისეთი საზოგადოებრივი და პოლიტიკური გაერთიანებების შექმნა და საქმიანობა, რომლის მიზანია საქართველოს კონსტიტუციური წყობილების დამხობა ან ძალადობით შეცვლა, ქვეყნის დამოუკიდებლობის ხელყოფა, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა, რა არის ამაზე თქვენი პასუხი? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. თავიდან დავიწყებ იმით, რომ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია ჩვენი დღეს არ შექმნილა, შეიქმნა 2002 წელს და წელს ვხოროთ არჩევნების მონაწილეობისათვის დავრეგისტრირდით საარჩევნო კომისიაში. რეგისტრაციას გულისხმობთ, ისე 2002 წლის თარიღდება თქვენი პარტიის ცენტრისტების რეგისტრაცია და 2003-ში არის შექმნილი იგორ გიორგაძის პარტია, ანუ 2002-2003 წლებში, მაგრამ დღეს მოხდა რეგისტრაცია. 2002 წელს, როდესაც ეს პარტია შეიქმნა, მაშინ სააკაშვილის ხელისუფლებამ, სააკაშვილის პარტიამ, უბრალოდ მაშინ არ ქონდა ხელისუფლება, უარი განაცხადა არჩევნების მონაწილეობის მიღებაზე. მაგრამ ეს არ არის. ამაზე ვსაუბრობ, ანუ საარჩევნო რეგისტრაცია მოხდა დღეს თქვენი და სწორედ ეს მაქვს ხელისუფლებაში, როცა ვამბობთ ეს და თქვენ რომელ კონსტიტუციაზე აპელირებთ, არ ვიცი, მე ეს საქართველოს კონსტიტუციაზე, საქართველოს კონსტიტუცია, საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც მორგებულია ერთი ადამიანის თანზე და რომელიც გამოხატავდა და გამოხატავს დღემდე მის ინტერესებს, ჩემთვის არ იქნება მოსაწონი და არანაირ, თუნდაც აი ამ კონსტიტუციის, რომელსაც თქვენ აპელირებთ, არანაირი ძალადობის პროპაგანდას, არანაირი ანტისახელმწიფო მოქმედებებს ჩვენი პარტია არ ახორციელებს. უკაცრავად, არ ვაღიარებ საქართველოს კონსტიტუციას, ამბობთ ეხლა თუ მომესმამ ეს? არა, არ ვაღიარებ, არ ვაღიარებ, არ მithkos მე. არ ვაღიარებ, არ მithkos. ეს არის კონსტიტუცია, რომელიც ერთი ადამიანის ტანზე იქნა მორგებული და ერთმა ადამიანმა საკუთარი ამბიციების გამო გადააკეთა და გადმოკეთა. ასე რომ პრეზიდენტის მიერ, სხვა პოლიტიკური ძალების მიერ აპელირება კონსტიტუციაზე გასაგებია, მისაგებია, მაგრამ ჩვენთვის კონსტიტუცია ბოლომდე არ გამოხატავს ქართული ხალხის ინტერესებს. და თქვენ რას ფიქრობთ, ბატონო, უკაცრავად ერთი წუთი, თქვენ რას ფიქრობთ, რომ ქართული ხალხის ნებასურვილი არის რუსული ბაზები საქართველოში, იმ ქართული ხალხის, რომელსაც უამრავი თანამოქალაქე მოუკლეს ქართული ხალხის ბაზებიდან გამოსულმა ჯარისკაცებმა და ჯავშან ტექნიკამ, იმ რუსული ბაზების, რომელმაც აგვარტო აფხაზეთი, სამაჩაბლო და სულ ახლახანს გბომბავდა კიდევ ცხინვალში, ეს არის თქვენი აზრით საქართველოს მოსახლეობის სურვილი? საქართველოს მოსახლეობის სურვილი არის ის, რასაც ჩვენი პარტია აპელირებს. საქართველოს გაერთიანების გეგმა ერთადერთი, რაც წარმოდგენილი აქვს ჩვენ პარტიას, რასაც ჩვენ ვაპელირებთ, არის ის გეგმა, რასაც ჩვენ ვაპირებთ საქართველოს გამთლიანებას, ანუ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნებას. გეგმა არც ერთ პარტიას არ წარმოუდგენია და არც ერთი პარტია არ საუბრობს საერთოდ აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე. ბატონო ლადო, როდესაც რეკლამას იწყებთ ვლადიმერ პუტინის, არსებობს სამაჩაბლოში, ჩვენ ვაპირებთ ამ ბაზების დაკანონებას და ჩვენ ვაპირებთ რეალობის სწორედ აღქმას და სწორედ გაგებას. უკაცრავად, ბატონო ლადო, როდესაც საქართველოს მოქალაქე საუბრობს პირდაპირ ეთერში საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე, იმ საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ეხლახანს ბომბავდნენ და პუტინის სურათით იწყება თქვენი პოლიტიკური, კიდევ დაგლობავენ, ქალბატონო, ვინ გაკ, კიდევ დაგლობავენ, კიდევ წაგვართვებენ ტერიტორიებს, კიდევ დავკარგავთ რამოდენიმე ათეულ ადამიანს საზღვისპირა რეგიონებში, კიდევ მოიტაცებენ, თუ ეს პოლიტიკა გაგრძელდა კვლავ, თუ ეს პოლიტიკა არ შეიცვალა, თუ არ ვესაუბრე ჩვენ ოკუპანტს და საუბრის რეჟიმიდან თუ არ გადავიდეთ ქმედით რეჟიმზე, არაფერი არ შეიცვლება, ჩვენ 4 წლით კვლავ გავაგრძელებთ იმ გაყინულ სიტუაციას, რაც დღეს არსებობს. თუ არ დაელაპარაკე ოკუპანტს, თუ არ გამონახეს საერთო ენა რესპუბლიკელებს, როცა უწოდებთ მოღალატეებს, ხომ არ ფიქრობთ, რომ თავად თქვენი ეს განცხადებები არ არის მოღალატეობრივი იმ ქვეყნისთვის, რომელიც სწორედ პუტინის ბრძანებით დაიბომბა სულ ახლახანს, და იმ ქვეყნისთვის, რომელიც ოკუპირებული არის სწორედ რუსეთის მიერ?
ოკუპირებული რომ არ იყოს სწორედ რუსეთის მიერ, სწორედ მაგიტომ საქმიანობს ჩვენი ორგანიზაცია და მაგიტომ სურს მოლაპარაკებების დაწყება და ქმედითნობების ნაბიჯების გადადგმა რუსეთის ფედერაციასთან. ყველამ კარგად თითოეულმა ქართველმა კარგად იცის რომ გასაღები პრობლემების მოგვარების ტერიტორიული მთლიანობის არის ერთ ადამიანთან და სწორედ ამიტომ შეიქმნა ჩვენი ორგანიზაცია და ამიტომ გვინდა ჩვენ დიალოგის დაწყება და ქმედითი ნაბიჯების მიღება. დაკანონება რუსული ბაზების, რაც დღეს არის დე ფაქტო აფხაზეთში და სამაჩაბლოში, იგივე სამხრეთ ოსეთში, ჩვენ გვინდა რომ სწორედ რუსეთის ფაქტორი გახდეს მთავარი მნიშვნელოვანი ნაწილი საქართველოს და სამხრეთ ოსეთში, საქართველოს აფხაზეთში და ბალკანეთში. სერგო ორჯონიკიძე ხომარ გაგახსენდათ ეხლა? რატო ორჯონიკიძე? რატო ორჯონიკიძე? ბედუკაძე არ მოწოდოთ? ბედუკაძე, რუსული ბაზების შემოყვანა რომ მოხდეს ქვეყანაში, მე ერთ-ერთი რიგითი ადამიანი ვიქნები, ვინც ამას ალბათ ყველანაირი ფორმით გააპროტესტებდა. ამერიკულ ბაზებს ეთანხმებით? ამერიკულ ბაზებს ეთანხმებით თქვენ? უკაცრავად, მე ვთვლი რომ ჩვენი ქვეყნის ერთადერთი გადარჩენის გზა არის დასავლეთი და დიახაც მე ვთვლი რომ ჩვენი ქვეყნის უბედურება არის ამერიკა. მე ასე ვთვლი რომ ჩვენი ქვეყნის უბედურება ამერიკის შეერთებული შტატებია. უკაცრავად. მე ვთვლი რომ ამერიკული დიახ. ბატონო ლადო, სერგო ორჯონიკიძე არ გაგახსენდა? გისმენთ. რა არ უკაცრავად მე გაგეცით ამაზე პასუხი. ბედუკაძის გვარი არ მოგცნოთ რა შუაშია ორჯონიკიძე. კარგი, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ და მე ჩვენ სტუდიასთან უნდა გადმოვინაცოთ. თქვენ ბძანეთ რომ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის და პატრიარქის აზრი გაინტერესებთ, უწოდეთ მოღალატეები რესპუბლიკელებს და ყველა იმ პოლიტიკურ ორგანიზაციას. მე ეს მათ დაიწყეს და მოღალატეობრივი პოლიტიკა ჩვენი ასე დაარქვეს ჩვენს ქმედებებს თითქოს ძალიან მიყვრთით 10 წამიანმა რგოლმა ვიდეო სარეკლამო რგოლმა ასე შეაშფოთა და აღაშფოთა ადამიანები რომლებიც წინა თუ რამოდენიმე დღის წინ თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობდნენ თუ რაღაც ხელისუფლების რაღაც გარკვეული მაგალითი ამოდებები ეკავათ. რაც დაინა წარმოვიდგენია მათი მდგომარეობა რეალურად დაინახავენ რუსულ ჯარებს. ბატონო ლადო, მე გაძლევთ პირობას რომ რუსულ ჯარებს ვერასოდეს ვერ დაინახავენ საქართველოს. უკაცრავად ვინ ღმერთმა დაიფაროს რომ დაინახონ, მაგრამ თუმცა აქ არიან ამ ძალასაც აფხაზეთში, ამ ძალასაც პოლიტიკური ძალაში დიახ ცხინვალში. ჩვენ ხო თვლით უბედურებად თავად რუსეთის ფედერაციას, ხო თვლით ხომ ასე ამბობთ რუსეთის ფედერაცია, ხო თავში რა მოუვა რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს, ვინ იცის, ხო? შემოვიდა, დაიწყო ცოცავი ანექსია და პირდაპირ შეტევა თბილისში. რომელი ძალა დაუდგება? ვინ დაელაპარაკება მათ? ვინ გამართავს მათ? ცენტრისტების მიმართ საკუთარ სათქმელს ამ სტუდიაში ითხვიან. თემურ ხაჩიშვილთან დებატებზე იქნება მანა ნაჭყებია და ჩვენ მათ მოუსმენთ. ერთი რამ მინდა უბრალოდ კითხოთ. გამოქვეყნდა ქრონიკა პლუსის რედაქტორის მიერ კადრები, რომელიც მე მაგ ბოდვებზე და მაგ ასეთ მაგ კითხვა უნდა გისვათ ამ კადრებიდან გამომდინარე. ბატონო ლადო, კითხვა უნდა დაგისვათ ამ კადრებიდან გამომდინარე. რედაქტორი გაზეთის ამბობს რომ თქვენ საზოგადოება ბატონო ინგა მე კითხვას პასუხს არ ვცემ. ბატონო ინგა კითხვას პასუხს არ ვცემ თქვენს კადრებთან დაკავშირებით. თუ ვინმე რომელიმე ჟურნალისტს გაინტერესებდათ ეს პროცესი, 40-მდე სასამართლო პროცესი ჩატარდა, არცერთ ჟურნალისტს არ გაუშუქებია სათანადოს პროცესი, არცერთ არასამთავრობო ორგანიზაციას არ შეუსწავლია საერთოდ რა მოვლენასთან ჰქონდა სისტემურ დანაშაულთან საქმე და ახლა თუ ვინმეს გნებავთ პასუხის მიღება, დაეკითხეთ პროკურატურას, შეეკითხეთ პროკურატურას შეთანხმებასთან დაკავშირებით, კადრებთან დაკავშირებით, დამთავრდა ეს პრობლემა. კი ბატონო, თუმცა ეს არის უმძიმესი კადრები, მე უბრალოდ საზოგადოებამ რომ გაიგოს რაზე გესაუბრებით, ელისო კილაძე ამბობს რომ თქვენ საზოგადოება შეგნებულად მოატყუეთ და ცოცხით პატიმრის გაუპატიურებად შეასაღეთ კადრები, სადაც თქვენ და ციხის სხვა ბადრაგები სულით ავადმყოფ პატიმრებს დასწინოდეთ. იყო თუ არა ეს ყველაფერი რუსული გეგმა? ამ კონტექსტში გეკითხებით, გემშვიდობებით და გადმოვდივარ სტუდიაზე. თავიდანვე დადგმული რუსული გეგმა? იყო თუ არა ეს ყველაფერი? არანაირი რუსული გეგმა არ ყოფილა, ეს იყო ჩინური გეგმა. მაშინ გიპასუხებთ ასე? მადლობა. ეს იყო ლადო ბედუკაძე, ცოტა ხანში გაიხსნება დებატები სტუდიაში.